იმარტი ფუ ფუ უკაცრავად ის ძაღლი არა უჩავს ნაბადია ძრა დიახ გისმენთ ესე იგი ხო ესე იგი ეს არადამაჯერებელია ეს არგუმენტი იმარტივი მიზეზის გამო რომ თავდაცვის სამინისტრო და სპეცსამსახურებს აქვს ძალიან ბევრი კვეთა სპეციფიკაში მუშაობის სპეციფიკაში იგივე კონტრდაზვერით მუშაობასთან დაკავშირებით იგივე სუბორდინაციის ესე რომ ვთქვათ დისციპლინარულ საკითხებთან დაკავშირებით და ბევრ სხვა საკითხთან დაკავშირებით ეს არგუმენტი ჩემის აზრით მოგონილი იქნა სპონტანურად თინახიდაშელის მხრიდან იმიტომ რომ იმდენად უყვარდა მას თავისი კაბინეტი რომ ნებისმიერი ეზიზღებოდა ვინც იქ მივიდოდა